შორტებს ვყდიანო, მაიკებს ვყდიანო, საწოლზე გვაწვენენო და სურათებს გვიღებენ. ეს პორნოგრაფიული რაღაცეები ხდება ამიხსენით? თვითონ დავეგეს პოლიციაში გუშინ და პოლიციამ გვიტყვა, რომ განცხადება შეიტანეთ, გაყარეთ ესენი აქედან, სანამ სისხლი არ დაიღვარა. უცხო ქვეყნის რამდენიმე მოქალაქის გაყრას ვარკეთილში ერთ-ერთი საცხოვრებელი კორპუსიდან მეზობლები მას შემდეგ მოითხოვენ, რაც ხუთმა არასრულწლოვანმა მშობლებს უცხოელების მხრიდან მათზე შესაძლო ძალადობის შესახებ უამბო. სამი შვილის დედამ სამსახურში გაიგო, რომ მის შვილებს მეზობლები 3 საათის განმავლობაში ვერ პოულობდნენ. ბავშვებმა მოგვიანებით დედას უამბეს, რომ უცხოელებმა ისინი სახლში მოტყუებით შეიყვანეს. მაიკა გაგვხატესო, ბავშვებმა ეძახიან და სურათებს გვიღებდნენო ჩვეულებრივადო. ხო და ავედი მე ავიყვანე ყველა სამივე ბავშვი ავედი და ვეჩხუბებ. ეხლა კარი გამიღეთ მეთქი, მე გამიღეს კარი, დამალაპარაკეს ბინის მეპატრონე. ნომერი დაუტოვე და უთხარი, რომ დამიკავშირდი მეთქი, რატო შემოიყვანეს 3 საათით ბავშვები მეთქი, არ უშვებდნენ. მერე ჩემმა შვილმა მითხრა, რომ მეო გავაღე ძლევს კარი, რომ გამოქცეული ვიყავით იქედან და გამოვიქეცი ჩვეულებრივად. და ეს ინდოელი მეურნეო ჩვეულებრივადო პროსტო ფოტოებს უღებდითო. და მერე მეორე დღეს და მესამე დღეს უკვე გავიგეთ, რომ ანუ სხვა ბავშვს გახატეს, ანუ მაიკა, შორტი დააწვნეს საწოლზე, ფეხები აუწიეს და გადაუღეს სურათები. მე არა ვარ დაზღვეული, ვთქვათ პროსტო ელემენტარულად, ჩემ შვილს არაფერი გაუკეთეს. ერთ-ერთი ბავშვი ჩვენთან საუბარში ყვება თუ როგორ დააღწიეს თავი მან და მისმა მეგობრებმა უცხოელებს. ერთ ბავშვს შორტი გახატეს, მაიკა გახატეს და ფეხები აუწიეს, სურათებს უღებდნენ. მე მაიკა გამხატეს და სურათებს მიღებდნენ და მერე კიდე სახლიდან არ გვუშვებდნენ. მერე მე სპინერი მქონდა და ხელში ჩავარტყი და გამოვიქეცით. შენ ჩაარტყი და ისე გამოიქეცი. დიახ. კარები გაშლილი ყავდათ? დიახ. ჩადაჭერილი ყავდათ? დიახ. როგორ შეგიყვანეს სახლზე? ანუ მე ავდიოდი, მერვეზე ჩემ მეგობარს რო დამიძახა და მეოთხეზე იყურებოდნენ ისინი. მერე კიდე იმას ვაქნა. კარი გააღო, ხელს დამიჭირეს აი და ისა შემათრიეს სახლში. ჩვენ ამბის გადასამოწმებლად მითითებულ უცხო ქვეყნის მოქალაქეებს მივაკითხეთ. კარებს დიდხანს არ გვიღებდნენ, თუმცა მოგვიანებით ერთ-ერთმა მობილური მოგვაწოდა, რომლითაც სახლის პატრონი ტერიტორიის დატოვებას გვთხოვდა. ვის ვალაპარაკებთ? ქართული. ვინ არის? ქართული. აჰა. ერთი წუთი. გამარჯობა. რატაც შევკითხე ერთი წამით ბავშვების მაიკების გახდა და შორტების გახდა შეიძლება 9 სულმა რო გახატოს ვერ გავიგე? რატო უნდა მაგისმინო? თქვენ თუ წესიერი და ნორმალური ადამიანი ხარ, იმვე დღეს უნდა მოსულიყავი და გაგერგვია ეს სიტუაცია. აი აქამდე რო არ მისულიყო ყველაფერი. რამდენიმე წუთში ადგილზე უცხოელების მიერ გამოძახებული საპატრულო ეკიპაჟები მოვიდნენ. პატრულ ინსპექტორებმა სიტუაციის განმუხტვის მიზნით ჩვენს გადამღებ ჯგუფს ტერიტორიის დატოვებას თხოვეს.